First of all, let me greet you and thank you for coming. პრეს-კონფერენცია გასნერგან მოაწყობს. And let's declare our დაეთანხმა ჩვენს ხოვნას, რომლებზანებული იყო და წარდგენილი იყო საბჭოთა ქართველი და უცხოელი ჟურნალისტების წინაშე. მივიდა ერთი განცხადება გაგაცნოთ, რომელიც ჩვენი პირადი პრეს-ცენტრის განცხადება იყო. არჩევნების ცენტრალური საარჩევნო კომისიის საერთაშორისო პრეს-ცენტრი აცხადებს საკავშირო ტელევიზიის ღამის საინფორმაციო პროგრამის TSN-ის წუხანდელი გამოშვებაში გადაცემული სიუჟეტზე არჩევნებს შეეხებოდა. ტენდენციურ ხასიათს ატარებდა. ამ უკანასკნელ დღეებში მომხდარი ფაქტების უხეში დარღვევა. As you know, we've held press conference yesterday here. რაც შეეხება იმ სიუჟეტს, რომელიც გადაიცა TSN-ის საშუალებით, as for the program which was shown last night by TSN, გამოდიოდა ისეთნაირად, რომ მრგვალი მაგიდის გამარჯვებით საქართველო სამოქალაქო ომის პირზე იდგა. It was კონფერენციას დაესწრო. Who was here present at our first press conference? მე მგონი ყველა სახსოვს. I think everybody should remember. რომ მე პირადად განვაცხადე, რომ პრეს-ცენტრის მუშაობა იქნებოდა ნეიტრალური. That I stated personally, I was who stated that the press center will work objectively. ჩვენ არავის არ დაუჭერდით მხარს. Or neutral. ვთხოვეთ, ყველა პარტიას, ყველა ბლოკის წარმომადგენელს გამოსული იყო აქ თქვენს წინაშე. ჩვენ ვთხოვეთ საქართველოს კომუნისტური პარტიის წარმომადგენელს გამოსული იყო თქვენს წინაშე. And also I want to inform you that we asked the representatives of the Communist Party to come and be present here. მათ კატეგორიული უარი განაცხადეს. They refused it categorically. მე ამით რისი თქვა მინდა? ჩვენ შევეცადეთ ჩვენი პრეს-ცენტრი გვემუშა სრული ნეიტრალიტეტის საფუძველზე. I want to say that დანიელ სიბაშვილის და რაც შეეხება პრეს-ცენტრის მდივანს ნათელა კირვალიძეს ამაში ძალიან გთხოვდა გვერდზღვროთ. As for არც სიტყვაზე, არც აზრის გამოთქმაზე. We haven't refused შეამჩნევთ ეს. And you should have noticed that. მიუხედავად მე ნეიტრალური ვიყავ ყველაზე. I was not. საფრანგეთის მოქალაქე ვარ და არ მაქვს იმის უფლება, რომ დღევანდელ საქმეში ჩავედიო. I was neutral to everybody, and although I'm Georgian, I have a French citizenship, and I don't have any right to interfere in anybody's business. მე ისიც შემიძლია, რომ იმ მცირე პირობებში, რაც ჩვენ გაგვაჩნია და არავის არაფერს არ ვაბრალებ, მე მგონი კარგად ჩავატარეთ ჩვენი მუშაობა. ალბათია, TSN-ის პროგრამის ასეთი განცხადება. And the announcement of this informational program TSN is quite unacceptable for me. იმეც გამოვთქვამ, რომ ეს აღარ განმეორდება. And I express my hope that it would not repeat. თუნდაც იმიტომ, რომ აქ ასია თუ ისე მევაგე პასუხს, რაც ხდება იმაზე. Because გამოდის ისე, რომ მე მივეცი ეს ინფორმაცია. Here I'm ჩემი მხრიდან ასეთი ინფორმაცია არ გასულა პრეს-ცენტრიდან, ასეთი ინფორმაცია არ გასულა. Let me believe that from my side there was no such information. დედმადულას მოახსენებ ყველაფერისათვის. Thank you for your. და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს ბატონ ტენის სიგუას, რომელიც გაგვაცნობს იმ უკანასკნელი შედეგებს, რომელიც ცენტრალური საარჩევნო კომისიის დამკარგულებაშია. Ladies and gentlemen. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე დაამუშავა დაახლოებით მე-13
არჩევნებში მონაწილე ამომრჩევლების პოლიტიკური ნების გამოხატვისათვის. იმ მონაცემებს მიიღო არჩევნებში მონაწილეულმა ცალკეულმა პოლიტიკური პარტიების ბლოკმა თუ პოლიტიკურმა პარტიამ. მილიონ ამომრჩევლის შედეგებს. თავისუფლება. Number 1 election block, freedom. მიიღო 3.25%. Received 3.25%. ძალიან გხოთ. ნომერი მეორე, საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტია. Number 2, the Social Democratic Party of Georgia. 1.12%. 1.12%. ნომერი სამი, საქართველოს კომუნისტური პარტია. Number 3, the Communist Party of Georgia. 24.96%. 24.96%. ნომერი მეხუთე, თანხმობა, მშვიდობა, აღორძინება. Number 5, agreement, peace, revival. 4.02%. 4.02%. ნომერი მეექვსე, საქართველოს სახალხო პარტია. Number 6, the Popular Party of Georgia. 0.67%. 0.67%. ნომერი 7, სრულიად საქართველოს რუსთაველის საზოგადოება. Number 7, All Georgian Rustaveli Society. 2.19%. 2.59%. ნომერი 9, სრულიად საქართველოს მიწათმოქმედთა კავშირი. Number 10, All Georgia Union of Land Workers. 0.17%. 0.37%. ნომერი 11, განთავისუფლება და ეკონომიკური აღორძინება. Number 11, election block, liberation and economic revival. 1.29%. 1.29%. ნომერი 12, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო. Number 12, the election block, roundtable, free Georgia. 56 და 99%. 56.89%. ნომერი 13, საქართველოს სახალხო ფრონტი. Number 13, Popular Front of Georgia. 2.7%. 2.07%. და ნომერი 14, დემოკრატიული საქართველო. And number 14, the election block, Democratic Georgia. 2.5%. 2.05%. ვიმეორებ, ეგ გახლავთ მონაცემები თელ არჩევნებში მონაწილე მხოლოდ მესამედისა, უფრო ზუსტად 31 და 4%-ისა, რომელიც არის უკვე საბოლოოდ დამუშავებული. შედეგებია მიღებული მაჟორიტარული სისტემით ჩატარებულ არჩევნებში. I will present now the results which we have attained according to the majoritarian system. 125 დეპუტატიდან პირველივე ტურში არჩეულია 56 დეპუტატი. From 125 candidates in the first round were elected 56 deputies. მაჟორიტარულ არჩევნებში ადგილები განაწილდა შემდეგნაირად. In the majoritarian system, the seats were distributed as follows. 34 ადგილი მიიღო მრგვალმა მაგიდამ თავისუფალმა საქართველოს. 34 seats were allocated, were received by the election block roundtable free Georgia. 16 ადგილი მიიღო კომუნისტურმა პარტიამ. 16 seats received the Communist Party. 4 მანდატი მიიღო დამოუკიდებლებმა. 4 mandates were received by the independent candidates. ესე იგი ამომრჩეველთა ჯგუფების მიერ წარდგენილი კანდიდატები. ძალიან გთხოვთ. ერთი ადგილი Independent candidates, or so to say, the candidates which were presented by the electorate groups. ერთი ადგილი მიიღო სახალხო ფრონტმა. One seat was received by the Popular Front. და ერთი ადგილი დემოკრატიულმა საქართველოს. And one mandate was received by the Democratic Georgia. 9 ოლქში In 9 election districts,
კომისიამ ჩასთვალა, რომ არჩევნები არ ჩატარებულა. The committee has decided that the elections were not held. და ამ ოლქებში დაინიშნება ხელმეორე არჩევნები. And in these districts, the additional elections will be held. 60 ოლქში In 60 districts, უნდა გაიმართოს განმეორებითი არჩევნები, რადგან ვერც ერთმა დეპუტატობის კანდიდატმა ვერ მიიღო 50%-ზე მეტი ხმების. in 60 election districts, the second round of the elections will be held because none of the candidates in these districts have received more than 50% of the votes. აქ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ 60 ოლქში 47 დეპუტატობის კანდიდატი, რომელიც განმეორებით იხდის კენჭს, წარმოადგენს მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს ბლოკის კანდიდატებს. We should mention here that 47 candidates from these 60 election districts represent the election bloc roundtable Free Georgia. მე ხელთა მაქვს სია იმ დეპუტატებისა, რომლებიც უკვე პირველი ტურში გავიდნენ. სია არასრულია, რადგანაც ზუსტდება ზოგიერთი მონაცემები. თუ იქნება პრეს-კონფერენციის მონაწილეთა სურვილი, მე შემიძლია გაგაცნოთ უკვე პერსონალურად არჩეული დეპუტატები. I have heard ელექტრონულ გამომხილველ მანქანაში შეტანილია 56-ვე, მაგრამ ამ საათისთვის 56-ვის დამუშავება ვერ მოხერხდა, მე ხალხთა მაქვს მხოლოდ 26-ის, დანარჩენის მუშავდება. ქალაქი თბილისი, ოლქი ნომერი 2, ჩოლოყაშვილი ბიძინა კონსტანტინესზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. მომრჩეველთა 59 და 2/10% ხმებისები. თაქთაკიშვილი გივი ჩიტოსზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. ოლქის ამომრჩეველთა 55 და 8/10%. აბზიანიძე შალვა გიორგისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. და 51 და 9/10%. გამსახურდია ზვიად კონსტანტინესზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. Election district number 12, Mr. Zviad Kamsahurdia, the election bloc roundtable Free Georgia. მან მიიღო ოლქის ამომრჩეველთა ხმების 73 და 7/10%. 73.7% of the votes. ოლქი ნომერი 17, ჩხეიძე ირაკლი ოთარისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. Election district number 17, Mr. Irakli Cheidze, the election bloc roundtable Free Georgia. ოლქი ნომერი 23, ჩორგოლაშვილი გელა არტემისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. და 1/10%. 56.1%. 24, ოლქი ნომერი 24, კუბლაშვილი თენგიზ პიმენისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. 52%. ხალაიშვილი გია გოდერძისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. 56 და 8/10%. 56. მარგიანი ავთანდილ ანტონისზე, საქართველოს კომუნისტური პარტია. 66%. 66%. ციკლაური შალვა გაბრიელისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. Election district number 12 და 7/10%. 52.7. ალექსანდრე ირაკლისზე, საქართველოს კომუნისტური პარტია. 50 და 5/10%. ნელიძე თეიმურაზ არჩელისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. 15 და 9/10%. 52. გონაშვილი ბეჟან ბიძინასზე. ოლქი ნომერი 64, ურიათ მყოფელი გივი გიორგისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. 64, ოლქი ნომერი 64. 51 და 5/10%. 51.5%. ოლქი ნომერი იოსებისზე. The election district number 69, Mr. Malkhas Valishvili. მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. The election bloc roundtable 62. ვალიშვილმა მიიღო ხმების რაოდენობის 62 და 3/10%. And the last საძე ლია გიორგის ასული, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. election 1 და 3/10%. იაკონიძე ფირუზ ვლადიმერისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველოს. 1 და 8/10%. 61.
ყურაშვილი თამაზ პიმენისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო 33.3%. ბურკაძე იური გიორგისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო 37.7%. ხოშტარია გიორგი მეთოდესზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო 68.4%. 68.4% of the votes. ოლქი ნომერი 92, ქობალია ზაურ დავითისზე, მრგვალი მაგიდა თავისუფალი საქართველო. მან მიიღო ხმების 68%. 68%. ინავა ანზორ ვალერიანისზე, საქართველოს სახალხო ფრონტი 64.9%. Here is it 64. იტლანაძე გიორგი იაკობისზე, საქართველოს კომუნისტური პარტია ხმების 71.5%. Here is it 71.5%. ისზე დამოუკიდებელი კანდიდატი The election district 115, Mr. Resan Konselidze, an independent candidate. მან მიიღო ხმების 78.4%. Here is it 78. მანიძე რამაზ დურსუნისზე, საქართველოს კომუნისტური პარტია The election. 16.6%. Here is it. ელიზზე, საქართველოს კომუნისტური პარტია 19.7%. 15. ნება მიგოძეთ თქვენი სახელით მიულოცოთ მათ, თუმცა სამანდატო კომისიას ჯერ არ დაუმტკიცებია, მაგრამ ისინი არჩეული არიან პირველი მრავალპარტიული ქართული პარლამენტის შემადგენლობაში. Let me congratulate also on your behalf these candidates which are elected in the first multi-party democratic elections of Georgia. კანდიდატის მონაცემები, მაგრამ ამჟამად ეს მონაცემები შეყვანილია ელექტრონულ გამომთვლელ მანქანაში და ამიტომ მე არ მაქვს უფლება დგინდება იქ ზუსტად პროცენტები ხმების მიცემისა და ამიტომ ამდენად ჩვენ არ გვაქვს უფლება წარმოგიდგინოთ ის დეპუტატები. Baghdadze from the Independent Informational Agency Matsne. არის თუ არა ცნობილი, ვინ წარმოადგენს კორესპონდენტს ესენის სამხედრო საქართველოს. ველოდები სწორედ გავხსნათ, ამიტომ გავაკეთეთ. მოგახმოთ ველოდები რომ თქვას ვიცხად უნივერსიტეტი. Akafi Hafiashvili, Doctor of Historical Sciences. From From the State University of Tbilisi. ოდენთეგის. გვარი ცნობილი დღეისათვის გარდამის რაიონში რუსეთის კომპარტიის, რუსეთის საიმპერიო კომპარტიის საქართველოს ფილიალმა რამდენიმე იყო ხმების. Mr. Giatukhashvili from the Georgian Independent Informational Agency Matsne. Notwithstanding that the election bloc Roundtable Free Georgia got the majority of the voices almost all over the Georgia, the leader of the Communist Party, Mr. Georgian, have received almost absolute majority in his election district. He stated that he received the absolute majority in his election district. Can you give the reasons what conditions this case? ერთ-ერთ პრეს-კონფერენციაზე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პატივცემულ ჟურნალისტებს გააცნო ტექნოლოგია თუ როგორ იღებს ოლქებიდან ინფორმაციას კომისია. ესე იგი 28 ოქტომბერს დღის 11 საათზე. მაჟორიტარული სისტემით ბატონი გივი გუმბარიძე in Khalvachauri election district where Mr. Giri Gumbaridze was running as a candidate in the majoritarian system. 17 საათზე მიღებული ინფორმაციით ამომრჩეველთა აქტივობა შეადგენდა 43%. დანარჩენ ოლქებში, უმეტეს ოლქებში ამ დროისთვის აქტივობა 60%-ს აჭარბებდა. While in the rest election districts of Georgia, there კომისიაში შეიქმნა აზრი, რომ ამ ოლქში არჩევნები ალბათ ვერ ჩატარდებოდა. ესე იგი, ამომრჩეველთა ნახევარზე მეტი არ მიიღებდა მონაწილეობას არჩევნებში. ამომრჩეველთა აქტივობისა უჩვენებს, რომ საღამოს 4-5 საათის შემდეგ ამომრჩეველთა აქტივობა მკვეთრად მცირდება. because მიღებული ინფორმაციის თანახმად
ხელვაჩაურის ამ საარჩევნო ოლქში ამ მომრჩეველთა რაოდენობამ გადააჭარბა ნორმას. ესე იგი 50-ზე მეტი აღმოჩნდა. ზე ჯერ დაზუსტებული არ არის, მისი მონაცემები შეყვანილია ელექტრონულ გამომთვლელ მანქანაში. We don't have ჩაუდგა არაოფიციალური ცნობა, რომ სადაც სიპრის კეის ბატონი გივი იწერება პროტესტი, დაიწერა პროტესტი. არის თუ არა ეს ცნობა მართლებული თქვენ მიმართ, მოვიდა თუ არა რამე და საერთოდ თუ იცით ამ ცნობის შესახებ რა იცით? საათისათვის, როდესაც მე წამოვედი ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან, ოფიციალური პროტესტი შემოსული არ ყოფილა. ექსპერტი, მეთვალყურეები ბელგიიდან, რომელიც იყვნენ აჭარაში და მათ შეიძლება რაიმე ახალი შეიტანონ ამ ჩვენს კითხვაში. Observer ჩვენ დაგვევებაში მოვახდინეთ un certain nombre de bureaux de vote, რამდენიმე საარჩევნო უბანში un seul bureau de dépouillement, I installed what was said here. We observed several election districts in this region. un seul bureau de dépouillement et comme je l'ai dit hier, nous n'avons constaté que des problèmes mineurs. დავესწარეთ ერთ-ერთ საარჩევნო უბანში ხმების დათვლას და როგორც უკვე გუშინ აღნიშნე, ძალიან ცურვიანი დარღვევებს ჰქონდა ადგილი. And we also attended the counting of votes in one of the election precincts. And as I mentioned yesterday, there was only several unimportant violations of the election rules. Nous avons cependant... Excusez-moi, je vous interromps. S'agit-il de Khelvachaouri, là où M. Givi Gumbaridze était candidat? Chez Miguel Chiendegi. Est-ce que voilà, Khelvachaouri, Sadat Batoni, Givi Gumbaridze, est candidat? The question was the following: if it concerns Nous n'avons pas assisté au dépouillement. the counting of votes in this election. Nous l'avons seulement visité dans les bureaux de vote le matin. We visited this particular election district in the first half of the day. Dans un seul bureau, parmi ceux que nous avons visités, qui est le bureau d'Adria. Des représentants du bureau de vote